მოგესალმებით მეგობრებო, ანონსი მაქვს თქვენთვის, 8 მარტს ვიწყებთ ასტროფსიქოლოგიის სასწავლო ერთთვიან კურსს. ძალიან ბევრი ვიშრომე, რომ ეს კურსი ყოფილიყო არა მარტო ესეთი ცოდნის გამცემი, არამედ თერაპიული და ყოფილიყო ის, რაც ჩვენ გვაკლია ხოლმე ყოველთვის, როდესაც ასტროლოგიას ცალკე უყურებთ და ჩვენ თავთან, ჩვენ ცხოვრებასთან ვერ მოყვავს სინთეზში და ამ დროს ეს ასტროლოგია ზუსტად აჩვენებს ჩვენ ცხოვრებას, ჩვენ ფსიქიკას, ჩვენს ტრავმებს, ჩვენს მომავალს შესაბამისად, აი ამ წარსულზე დაფუძნებულ მომავალს და თავაზობთ ასეთ კურსს, სადაც განამარტო ასტროლოგიას შეეხებით, რომ შემდეგ გამოიყენოთ ეს ცოდნა, არამედ უფრო თერაპიულად თქვენ თავში გაერკვევით, თქვენს ფსიქიკასთან გექნებათ, თქვენ ღრმა ქვეცნობიერ პროგრამებთან გექნებათ უფრო გაცნობიერებული შეხება ასტროლოგიის გამოყენებით და აი ამ ინსტრუმენტებს მოგაწვდით, რომ მომავალში ეს გამოიყენოთ ხოლმე ეს რესურსები საკუთარ თავთან კონტაქტით, ასტროლოგიის მეშვეობით, იქ ფაქტობრივად ყველაფერს გავდივართ, აი მოკლე კურსია, უბრალოდ თითო ლექსია 1-5 საათი გრძელდება ხოლმე და საკმაოდ ისეთი ინტენსიური ჩართული კურსი არის, ონლაინ ხდება რა თქმა უნდა სწავლება და ვიწერ ხოლმე მთლიანად თითო ლექციას და მერე იტვირთება დახურულ ჯგუფში, სადაც წვდომა აქვთ საკმაოდ დიდხანს მონაწილეებს და შეუძლიათ დაუბრუნდნენ ხოლმე განველ მასალას, კიდევ უფრო გადახედონ და რაც თავარია გავდივართ ეს ჩემი სისტემით, როდესაც პირადი რუკების გამოყენებით ხდება, ჯერ სლაიდებით თეორიის ახსნა, შემდეგ პირადი რუკებით უკვე პრაქტიკაზე გადასვლა და აი ამ პრაქტიკის პერიოდში ხდება ხოლმე გაცნობიერებები ძალიან ბევრი შინაგანი პროცესების, ანუ როდესაც თუნდაც ასპექტებს ავხსნით, ჩვენ გავდივართ იქ სახლების სისტემას, ასპექტებს, პლანეტებს, კონფიგურაციებს, თვითონ რუკის. აი ამ ყველაფერს უნდა გავდიოდეთ უკვე ენერგეტიკულად, უკვე რეალურ ცხოვრებაში, პრაქტიკაში ჯგუფთან ერთად. და ეს უკვე თერაპია არის ფაქტიურად და ძალიან ესე მგონია, რომ ძალიან დიდი მონაპოვარი არის ჩემთვის პირადად ეს კურსი, იმიტომ რომ მე ძალიან დიდი დრო დავხარჯე იმ ყველაფერში, ამ ყველაფრის გასარკვევად, გასაგებად ძალიან ბევრს ვისწავლე ამისთვის, რომ ეს ყველაფერი გამეგო და დრო დამჭირდა ამისთვის ძალიან დიდი, რომ ეს პრაქტიკაში განმეხორციელებინა, შედეგები მენახა და დაახლოებით მინიმუმ 10 წელი უკვე ძალიან აქტიურ პრაქტიკულ ასტროლოგიაში ვარ და ძალიან ბევრი გამოცდილებას დამიგროვდა. კურსზე საუბრობთ, არ არის ეს პირველი კურსი. და კურსზე ყოველთვის ვამბობ ხოლმე რა არის ვითომ ლიტერატურულად და რა რეალურ ცხოვრებაში, ამიტომ მე გაგიზიარებთ ასევე ჩემს პირად გამოცდილებებსაც, რასაც ვაწყდები პრაქტიკის განმავლობაში. ამიტომ ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი შესაძლებლობა არის თქვენთვის, რომ გაგიზიაროთ ის მრავალწლიანი ჩემი გამოცდილებაც, ცოდნაც და თერაპიულად ვიმუშაოთ ჯგუფთან და ისე მეგობრდებით ხოლმე მერე ჯგუფის წევრები ერთმანეთთან, იმიტომ რომ ძალიან ისეთი გარემო იქმნება, ფაქტიურად ერთმანეთის, ფაქტიურად ჯგუფური თერაპია გამოდის ხოლმე ეს და იქ ძალიან ახლო ურთიერთობები გვაქვს ხოლმე მერე ჯგუფის მონაწილეებთან, მეგობრდებით და შეგიძლიათ ძალიან საინტერესო კურსი ჩემთან ერთად გაიაროთ, ჩემი გამოცდილებით, ჯგუფის გამოცდილებითაც, იმიტომ რომ ზოგმა იცის ხოლმე ასტროლოგია ასე თუ ისე ვინც მოდის, ზოგი ნულიდან იწყებს და ყველასთვის ძალიან საინტერესო არის ხოლმე, იმიტომ რომ იცით, რომ მე არა ვარ მაინც ესეთ პრაქტიკულ ასტროლოგიაში, ვარ, მაგრამ იცით რა კუთხით გეუბნებით, აი ცოტა სხვა არის ასტროფსიქოლოგია. საერთოდ სხვა ინტერპრეტაციები, სხვა სიღრმე არის აქ და ვინც თუნდაც რუკაში კარგად არის გარკვეული, მე რომ მოდიან ხოლმე საერთოდ სხვა ასტროლოგიას აღმოაჩენენ ხოლმე და რეალურად ეს მუშაობს უფრო, ეს არის რეალური ასტროლოგია, ეს არის ჩემთვის პირადად და ვისაც გაქვთ სურვილი შეგიძლიათ მომწეროთ, 8 მარტს ვიწყებთ ახლა უკვე სწავლას, მარტის ჯგუფი უკვე შემდგარი არის და ველოდებით თუ კიდე გექნებათ სურვილი, იმიტომ რომ შემდეგ უკვე კარგა ხანს აღარ იქნება ეს კურსი. ანონსი მქონდა Facebook-ზეც და Instagram-ზეც 2 თვის წინ და ვინც ვერ მიადევნეთ თვალყური ამ ივენთს, მათთვისაც კიდე დამატებით ახლა ამ ინფორმაციასაც გიწერთ და გელოდებით, მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც მნიშვნელოვანი შეხვედრები, მნიშვნელოვანი 25 საათიანი თერაპია გვექნება. თავისი, აი როგორ გითხრათ, სერიოზული გაცნობიერებებით, სერიოზული წვდომით საკუთარ თავთან და გელოდებით დროებით მაშინ მეგობრებო და აქ ვარ.